Saakashvili ახალი ინიციატივა ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტო. Ახალი უწყების შექმნის შესახებ ბრძანებულება უკვე გამოქვეყნდა, თუმცა მისი მიზნებისა და ფუნქციების შესახებ არაფერია ცნობილი. Პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში ირწმუნებიან, რომ სააგენტოს შექმნაზე მუშაობა დიდი ხნის წინ დაიწყო. Თუმცა ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტის სოციალურ სფეროში დაგეგმილი ცვლილებებით წინასაარჩევნო ელექტორატის გადაბირებას ცდილობს. Anna Grigoriani socialura da utsvelia. Elektronuli jandatsvis saagentos sheknis shesakheb radiodan sheidqo. Ambobs rom saagentos funktsiebis shesakheb araperi itsis da arts raime sakhis dakhmarebas elis. Elektronebis sia rom aketeb ushvelis ek tu ara. Ushvelis marto khela adamians. Dakhmareba ara maks arts 1 kap sa puli. Operatsia maks tvali. Არხედავ ორი თვალით საშუალობა არ მაქვს რომ წამალით ვიყიდო. ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირის ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტოს სახელმწიფო კონტროლის საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრომ უნდა განახორციელოს. Მანვე უნდა უზრუნველყოს სააგენტოს დებულების დამტკიცება და წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი პირის დანიშვნა. Პრეზიდენტის ბრძანებულებაში ახალი სააგენტოს ფუნქციასა და ამოცანებზე არაფერია ნათქვამი. Ამის მიუხედავად საპარლამენტო უმრავლესობაში ამტკიცებენ, რომ მის შექმნაზე მუშაობა დიდი ხანია მიმდინარეობს. შესაძლებელი გახდება უახლოეს მომავალში იყოს ელექტრონული ჯანდაცვის ისტორიებიც, ანუ ინდივიდუალური ისტორია გექნება უკვე დატანილი პირად ბარადზე. Ასე რომ სააგენტოდ გამოყოფის ამ სამუშაო ჯგუფის სააგენტოდ გამოყოფას სწორი ნაბიჯად მივაჩნია. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელთა განცხადებით ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონული ბაზები ისედაც ჰქონდა და რატომ გახდა ახალი სააგენტოს შექმნა აუცილებელი გაურკვეველია. Ara saparlamento opozitsiashi ki amas tsinasaarchono kampaniis nazilad miichneven. Sheileba es prezidentis sizmari iqos ert-erti morigi, romelis mere dilit gaakhmovana da sheileba raga tsarmoudgenia mas is kho virtualu samqaroshi tskhovrobs. 6000 adamiani itkhovs am asegi status da arizlo sakhits imitro fas puli ara aks. Amas emateba kide 9 millionze meti პენსიონერი, რომელიც 100 ლარზე ცხოვრობს. ისე და ცნობილია, რომ ჯანდაცვის სამინისტრო დიდ ყურადღებას აქცევდა და ახლაც აქცევს თავისი ბაზების ელექტრონულ ფორმატში გადაყვანას, რატომ გახდა აუცილებელი, რომ დამოუკიდებელი სააგენტო იყოს. ამის თაობაზე ალბათ შემდეგ დღეებში განმარტებებს მოვისმენ. მე მგონია, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის პროგრამის რამდენიმე მთავარი პრიორიტეტის გადამღერება, რომელიც არ იცის ხელისუფლებამ როგორ უნდა განახორციელოს მათ პირიქით ძალიან ძიმე მდგომარეობა შექმნეს ჯანდაცვის სისტემაში. ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტოს მუშაობაზე კონტროლი ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა განახორციელოს. თუმცა ახალი სააგენტოს შესახებ აქ კომენტარს ჯერ არ აკეთებენ.